მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ჩვენ გსურს ვისაუბროთ წმინდა თამარ მეფის ეგრეთ წოდებული მეოთხე იპოსტასობის და ნაციონალური მესიანიზმის შესახებ. ამასთან დაკავშირებით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პატროლოგიისა და დოგმატიკის კათედრის გამგე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ბატონი ედიშერ ჭელიძე. მოგესალმებით, ბატონო ედიშერ, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისათვის. წინა საუკუნის 90-იან წლებში რამდენიმე ქართველმა ავტორმა, რა აქ ყურადღება გაუმახვილოთ უფრო მათ შეხედულებებზე, ვიდრე მათ პიროვნებებზე, გამოაქვეყნეს რამდენიმე სტატია და წიგნი, სადაც ამტკიცებენ, თითქოს მე-12 საუკუნის საქართველოში გავრცელებული იყო რწმენა, რომლის თანახმად წმინდა თამარ მეფე წარმოადგენდა სამების მეოთხე იპოსტას. არსებობდა ამ კულტის მეორე ვარიანტიც, რომლის თანახმადაც თითქოს თამარ მეფე იყო განკაცებული სულიწმინდა, ზუსტად ისევე, როგორც უფალი ჩვენ იესო ქრისტე არის განკაცებული ლოგოსი. ალბათ დამეთანხმებით, რომ შეუძლებელი ამ ნონსენს ერესიც კი უწოდოთ, რადგან ისტორიულად ერესების უმრავლესობა წარმოადგენდა წმინდა წერილის არასწორ ინტერპრეტაციას, ან კიდევ რომელიმე ფილოსოფიური სისტემის არასწორ ქრისტიანულ ადაპტაციას. ამ შემთხვევაში სულ სხვაგვარადაა საქმე. ეს ავტორები ეყრდნობიან ამ ეპოქის ისტორიულ ძეგლებს, ან კიდევ სახოთო პოეზიას, აი როგორიცაა ისტორიანი და აზმანი შარავანდეთანი, ჩახრუხაძის თამარიანი, ვასილი ეზოს მოძღვრის ცხოვრება, მეფეთ მეფისა თამარისა, აბდულ მესია და ვეფხის კლავოსანი. ყველაზე გამოუგნებელი და ოდიოზური ის გახლავთ, რომ თითქოს ამ ავტორების თანახმად ქართული ეკლესია თანაუგრძნობდა ამ შეხედულებას. უფრო მეტის, ქართული ეკლესიასთან ერთად იქმნებოდა ეს თარი შეხედულებები, რადგანაც ისტორიის მანძილზე ქართული ეკლესიას არ დაუგმია ეს სწავლება, რომელიც მათი აზრით აშკარად იკითხება ძველ ლიტერატურულ ძეგლებში, ოფიციალურ ძეგლებში, რადგან ისტორიული იქნება ეს თუ მონარქისათვის მიძღვნილი სახოთო პოეზია. თქვენ როგორც ძველი ქართული სასულიერო და საერო ლიტერატურის და ღვთისმეტყველების საფუძვლიანი ცოდნე იქნებ, იქნებ გაგენმარტა ჩვენი ტელემაყურებლებისათვის, რომელ წყაროებზე აქ კონკრეტულად ლაპარაკი და როგორია ამ წყაროების სწორი მართებული განმარტება? ჩვენ შეგვიძლია თავშივე ვთქვათ, რომ პრობლემა შედარებით უფრო უშორესი ეპოქიდან იწყება, ალბათ მეოცე საუკუნის დამდეგიდან, როდესაც რეალურად მეცნიერულად მოხდა პუბლიკაცია თქვენს მიერ უკვე დასახელებული ძეგლებიდან, განსაკუთრებით ორისა. ეს გახლავთ ისტორიანი და აზმანი შარავანდეთანი, რომელიც მოგვიანებით კორნელი გეგელძემ დღესდღეობით ყველაზე უფრო მაღალ მეცნიერული აგრებიით გამოაქვეყნა, და აგრეთვე პოემა თამარიანი. სხვა ძეგლებიც მეტნაკლებად შემოდის განხილვის ჭრილში, მაგრამ არსებითად ეს ორი ძეგლი გახლავთ. პირველ რიგში მაინც ყურადღებას იქცევს ისტორიანი და აზმანი, სადაც თითქოს უფრო მკვეთრია ფრაზეოლოგია, ეგრეთ წოდებული საღვთისმეტყველო ფრაზეოლოგია, საკუთრივ თამართან დაკავშირებით. ორგზისა აღნიშნული, რომ სამებისა თანა ოთხებად აღზევებული, ანდა სამებისაგან თანა აღზევებული ოთხებად თამარისადმი, და ამ ორი გამონათქვამის პარალელურად იმავე ისტორიანში და აზმანში, როგორც რამდენიმე მკვლევრისგან მოიხმობა, თქმულია აგრეთვე ისიც, რომ როდესაც თამარი მშობიარობდა და ლაშა გიორგი შვა, მან თამარმა ტაბახმელისა ბეთლემ მყოფელმან შვა ძე სწორი ძისა ღმრთისაი. აი ამ გამონათქვამებმა კარგახანია მიიქციეს ყურადღება, მკვლევართა რაოდენობა, ანდა შეიძლება ასეც ითქვას, მკვლევართა არა, მაგრამ ამ ფრაზების ჭეშმარიტი თუ ანდა მათთვის სასურველი შინაარსის ამ მომკითხველთა რაოდენობა დიდია. ბევრი ვინმე ზეპირად უწერილობით შეხებია ხსენებულ გამონათქვამებს და დღეისათვის შეიძლება ითქვას ძალიან მყარი თვალსაზრისით არის ჩამოყალიბებული. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ერთი და ორი პიროვნების საქმე, ეს გახლავთ უკვე ჩამოყალიბებული აზრი საზოგადოებაში, განსაკუთრებით ისტორიკოსთა შორის, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ. გამოქვეყნებულია ძალიან გამოქვეყნებულ შრომებზე დაყრდნობით, რა თქმა უნდა, საჯარო ლექციებში, სხვადასხვა საუბრებში, სატელევიზიო გადაცემებში არაიშვიათად გაჟღერებული აზრი, და ეს მიღებულ აზრად რჩება, რომ თითქოს მე-12 საუკუნეში ქართველთა მაშინდელ დაწინაურებულ ღვთისმეტყველთა ცნობიერებაში რეალურად იდგა საკითხი და აზრი თამარის
ვითომს და მეოთხე ჰიპოსტასობის შესახებ. ასე რომ, როდესაც ჩვენ ამ აზრის განხილვას ვაწარმოებთ, რომელიმე კონკრეტულ ნაშრომს ან და კონკრეტულ ავტორს კი არ ვეხებით, რა თქმა უნდა, პატივსაცემია ნებისმიერი პიროვნების თვალსაზრისი, მაგრამ როდესაც ჩამოყალიბებულია საზოგადოებრივი აზრი, ჩვენ უკვე ვლაპარაკობთ მოვლენაზე, როგორც რაღაც საზოგადოებრივ პროცესზე, რასაც აუცილებლად გარკვეული პასუხიც უნდა გაეცეს და ერთხელ და სამუდამოდ ეს საუბარი უნდა დამთავრდეს. ჩვენ წლების წინ რადიოსაუბრებში სხვადასხვა შემთხვევებშიც რამდენჯერმე გაკვირ წერილობითაც ჩვენი აზრი მკაფიოდ დაგვიფიქსირებია, მაგრამ ვგრძნობთ, რომ მხოლოდ ეს საშუალებები საკმარისი არ არის და სატელევიზიო ეთერითაც გაკეთება შესაბამისი განმარტების აუცილებელი გახლავთ. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მალე ის მასალები, რაც ჩვენ თავმოყრილი გვაქვს, გამოქვეყნდება კიდე სრულ მალე და მსმენელიც და მკითხველიც ნებისმიერ წყაროს, რომელთა შესახებაც გარკვეულად შერჩევით დღეს ვისაუბრებთ, თვითონ თავისი თვალით გაეცნობა. ვითარება გახლავთ ამგვარი. თამართან დაკავშირებით იმ ციტატებზე დავნობით, რაზეც ისტორია და აზმანისგან მომდინარე და ჩვენ უკვე აღნიშნეთ და კიდევ თამარიან პოემა თამარიანზე დავნობით, სადაც თქვათ არის ასეთი ფრაზა თამართან დაკავშირებით, რომ თამარ თქვა ნათლად და ძედა მისად და გაგებული ეს ნათელი, როგორც ბუნებითი ნათელი ღვთისა და რომ თამალი იგივე ღმრთეება და უსაბამო სინათლია. აი ამ ფრაზებთან დაკავშირებით თქვენ უკვე ნაწილობრივ აღნიშნეთ. კარგი, და თამარიანში თქვენ უძანეთ ახლა თამარი მოიხსენიება როგორც მიუწვდომელი, აი ღვთისწორი. რა თქმა უნდა, ამას ამის ხე. აი განსაკუთრებით ღვთისწორობაზე გავამახვილეთ, თუნდაც აი ტაბახმელისა ბეთლემ ყოფილმა ძეღმერთის სწორი ძეშვა. რას ნიშნავს სწორობა? ეკლესიური სწავლებით ღვთისწორობა და არის თუ არა ისტორიაში და აზმანში და პოემა თამარიანში ეს გამონათქვამები მეტაფორული შესაბამისი მართლმადებლური ღვთისმეტყველებისა, თუ ეს პირდაპირ გასაგები დებულებებია, რაც აბსოლუტურად გამორიცხავს არა მარტო მართლმადებლობას, უბრალოდ სახცნობიერებასაც, კი? აი ამაზეა მსჯელობა, რა თქმა უნდა, ეს მსჯელობა თავისთავად თვლით, რომ ზედმეტად დაწვრილმანება იქნებოდა, იმდენად ცხადია რეალურად საკითხი, მაგრამ მაინც, როგორც ვიგითხარით, ჩამოყალიბებულ საზოგადოებრივ აზრთან დაკავშირებით ვალდებულება არსებობს განმარტებისა. და ვითარება გახლავთ ამგვარი, რაზეც საუბრობდით. მკვლევართა ნაწილი ფიქრობს ხსენებულ გამონათქვამებზე დაყრდნობით, რომ თამარი შერაცხილი იყო საქართველოში მე-12 საუკუნეში მეოთხე ჰიპოსტასად ყოვლადწმინდა სამებისა. ამაზე ხავს თავისი გამზიარებლები დღეს თავის ძროზე, ვინც ეს აზრი მკაფიოდ გამოთქვა, რამდენიმე პიროვნებამ გამოთქვა, მათგან იმდენად გაჟღერებული იქნა აღნიშნული აზრი, რომ ქართული ეროვნული იდეოლოგიის გარკვეულ საფუძვლადაც იქნა მიჩნეული. მაგრამ მეორე ნაწილმა, მკვლევართა მეორე ნაწილმა, ეს აზრი ამ ფორმით არ გაიზიარა, არ გაიზიარა აზრი თამარის მეოთხე ჰიპოსტასობის შესახებ. მათ მიიჩნიეს, რომ აქ ისტორიათა და აზმათა ავტორი, ანუ ისტორიკოსი ცნებოდა და რომ სიდა ამას რო წაიკითხავ ადამიანი, გონია, რომ ამ აზრის მატარებელნი უფრო ჯანსაღ პოზიციაზე იდგნენ, მაგრამ სინამდვილეში კიდევ უფრო მძიმე ვითარებაა, იმიტომ რომ მათი თქმით და ეგრეთ წოდებული განმარტებით თამარი მეოთხე ჰიპოსტასი კი არ არის ყოვლადწმინდა, მესამე ჰიპოსტასია ყოვლადწმინდა სამებისა, სულიწმინდის იმგვარივე განკაცება, ხორჩესხმა, როგორც თავის დროზე მოხდა ძეგმერთის განკაცება, როდესაც მან კაცობრივი ბუნება მიიღო და ხორცი შეისხა. რა თქმა უნდა, ორივე ეს აზრი თანაბრად შეუსაბამოა არამხოლოდ მართლმადებლურ ღვთისმეტყველებასთან, ზოგადად ნებისმიერი სახის კაცობრივ ცნობიერებასთან, მაგრამ პირველი აზრის გამზიარებლები იქვე მიუთითებენ, რომ ეს მკრეხელობა და ამ კრეხელობას საქართველოს ეკლესია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არაუბრალოდ თანაუგრძნობდა, მათი მიხედვით ეკლესია აყალიბებდა. რაც შეეხება მეორე მოსაზრების ავტორებს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ მეოთხე ჰიპოსტასი კი არ არის თამარი, მესამე ჰიპოსტასია ყოვლადწმინდა სამებისა, იქ უფრო მძიმე ვითარებასთან გვაქვს საქმე, რადგანაც მიიჩნევა, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, მკრეხელობა. ეს ზოგადად აღმოსავლური ეკლესიის მინიშნებითი სწავლების, არამკაფიოდ გამოთქმული, ბუნდოვნად გამოთქმული სწავლების საქართველოში გაცხადებულ სწავლებად წარმოჩენა. პირდაპირ ანათქვამი, რომ აღმოსავლური ეკლესიის მამები ყოვლადწმინდა სამებაში თითქოს სულიწმინდას მოიაზრებდნენ მდედრულ საწყისად და ეს მდედრული საწყისობა სულიწმინდისა გახდა თითქოს საფუძველი იმისა, რომ მე-12 საუკუნეში თამარად განკაცება სულიწმინდისა დაშვებულიყო. თქვენ, რა თქმა უნდა, კაფეოთ უნდა გამოკვეთოთ ორი რამ. ის ძველი ტექსტებიდან მოტანილი ფრაზები მეტაფორულად უნდა იქნეს აღქმული, რაც აბსოლუტურად თვალსაჩინო, მაგრამ მაინც სვამთ ამ კითხვას, თუ პირდაპირი მნიშვნელობით. თუ პირდაპირი მნიშვნელობით დაუშვათ ერთი წუთით, რომ ჩვენ
გადავწყვიტეთ, რომ ის ფრაზები გავიგოთ პირდაპირ ნიშნულ. რას ვიღებთ ამით? Არა მხოლოდ იმ სრულიად წარმოუდგენელ აბსურდს ვიღებთ, რომ ძის განგაცების შემდეგ არ შეიძლება სულიწმიდა განგაცებულიყო და თითქოს ეს მოხდა. Და არ შეიძლება, იმიტომ რომ ამაზე მოგვიანებით განმარტავთ, რომ ეკლესიის მამათა სწავლებით განგაცდა მხოლოდ ის ჰიპოსტასი ყოვლადწმიდა სამებისა, რომელსაც ძეობის თვისება აქვს და ძეობითი კუთხით თვისების ცვალებადობა ღმერთში არ შეიძლება და შემოსულიყო. წმინდა იოანე დამასკელი მიუთითებს, არც მამა შეიძლება და განგაცებულიყო, არც სულიწმინდა, რადგანაც მათ არ აქვს ძეობითი თვისება, ძეობითი თვისება აქვს მხოლოდ ძეღმერთს, განგაცდა ძეღმერთი და მასში თვისების ცვალებადობა არ შესულა, შობილი მამისაგან მარადიულად იშვა ჟამში ყოვლადწმინდა ქალწულისაგან. მაგრამ ახლა რისი თქმა გვინდა, რომ დავუშვათ, მაინც ვიფიქრეთ, რომ ეს ყველაფერი პირდაპირაა თქმული, თამარი მართლაც ბუნებით ღმერთად არის აღიარებული. რას ვიღებთ ასეთ შემთხვევაში? იმავე ძეგლებიდან ჩვენ ვიღებთ აბსოლუტურ აბსურდს, იმიტომ რომ არამხოლოდ თამარი გამოდის ბუნებითი ღმერთი. ბუნებითი ღმერთი გამოდის ჯერ მისი ძე, ლაშა გიორგი, იმიტომ რომ პირდაპირ თუ გავიგებთ, იქაც თქმულია, რომ შუა ძე, ლაშა გიორგი, სწორი ძისა ღმრთისაა. ანუ თამარი უკვე მხოლოდ სულიწმინდა აღარ გამოდის, ის გამოდის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, ხოლო ბუნებითი ღმერთი გამოდის მისი ძე, ლაშა გიორგი. მაგრამ ეს მხოლოდ თამართან დაკავშირებით არ იკვეთება. ჩვენ ნახულობთ აი სხვა ციტატას მაგალითად. მიიცვალა დედოფალი ბურდუხან, დედაი თამარისი, სწორი ძისა ღმრთისა დედისა. ანუ ბურდუხანი ყოფილა ძეღმერთის დედის სწორი, ანუ ღვთისმშობლის სწორი, იგივე ღვთისმშობელი, ასეთ შემთხვევაში თვითონ თამარი გამოდის ძეღმერთი. ანუ თამარი ერთი მხრივ ძეღმერთის გამოდის, სულიწმინდაც გამოდის, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელიც გამოდის, ლაშა გიორგის ამავე დროს ძეღმერთიც გამოდის, ბურდუხანი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი გამოდის და შემდეგ არის ვრცელი ციტატა, სადაც თამარი შედარებულია რამდენიმე პირთან. ბატონიშა, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენამდე მოღწეულია ბიზანტიის იმპერატორებისადმი მიძღვნილი პანეგირიკული ტექსტები, მაგალითად ევსევი კესარიელისა, კონსტანტინე დიდისადმი და პროკოფისა იუსტინიანისადმი, სადაც როგორც თქვენ ბძანეთ, ძალიან აღმატებული ეპიტეტები გვხვდება, რაც ასევე გვხვდება ამ ეპოქის ბევრი საეკლესიო ავტორის ეპისტოლეებში. იქნებ ამაზეც გელაპარაკათ, რაც საშუალებას მოგცემდა პარალელები გაგვევლო მსგავს ბიზანტიურ ფენომენთან, რაც თავის მხრივ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამდა ეგრეთ წოდებული თამარის კულტის კონცეფციის უსაფუძვლობას. ჩვენ გვინდა აი სწორედ ის სწორობის გაგება ავხსნათ, რომ აი სწორი ძისაღმრთისა, აი სწორი ყოლა მისწორებული ყოლაწმიდა, აი თანასწორობა, სწორობა როგორ გაიგებ, მაგრამ ეს ციტატა მაინც უნდა აღნიშნოთ, აი სრული აბსურდულობის, რომ მხოლოდ თამარი კი არ გამოდის ბუნებითი ღმერთი, როგორც რომ ითარგმნა ბუნებითი ღმერთი გამო ლაშა გიორგი, ბურდუხანი ღვთისმშობელი გამო იმპერატორები, აი სხვანი, აი ციტატა თამარი ვისთანა შედარებული იმავე ისტორიაში და აზმაში. ესე იგი თამარზე აღსრულდა ის მოვლენა, უთქმულია, ვით არ იქნა სარაზზე გინა თუ რაკელის, ანუ თუ ელისაბედისა და უფრო ისღა ანანასა და ვიკადრო მარიამისა, ამ ყველას მსგავსია თამარი. თუ თამარი ყოვლადწმინდა სულიწმინდა, მაშინ ეს ყველანი ყოფილა სულიწმინდის გავსნი გატოლებული. თუ თამარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, ესენიც მასთან გატოლებული ყოფილან და როგორც უგეკითხარით, ვიღებთ აურაცხელ ღვთისმშობელ საქართველოში, აურაცხელ ძეღმერთს, აურაცხელ სულიწმინდას და მეტის თამარი თვითონ ერთდროულად გამოდის ძეღმერთი. აი, როცა თამარიანიდან მოიტანება ციტატა, რომ თქვა თამარ ნათლად და ძე და მისად. შემდეგ განმარტებულია ერთ-ერთი მკვლევრისგან, რომ აქ ნათელი არის ბუნებითი ღმერთი, მაგრამ რას ვიღებთ? თამარი ბუნებითი ღმერთიც ყოფილა, ანუ ყოვლადწმინდასთან მისი ძეც, ანუ ძეღმერთიც. ყველაფერი გამოდის თამარი ძეღმერთიც, მამა ღმერთიც, იმიტომ რომ მისი ძეც თუა თავისი თავის ძე არის, სულიწმინდაც, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელიც და ესაც სრულიად. ეს ყველაფერი რომ დაი თქვენ რა კითხვას დასვით, ეხლა იმაზე მინდა ვთქვა, რომ როგორ გაიგეთ, უბრალოდ აი ეს წყაროები საერთოდ თქვენ რომ ბრძანოთ, რომელი ეს სწორი ინტერპრეტაციაა? ხო და სწორი ინტერპრეტაცია არის ორი მხრივ. ჯერ რას ნიშნავს თვითონ ოთხება და მერე რას ნიშნავს თანასწორობა. დავიწყოთ ოთხებით. როდესაც ითქმის, რომ თამარი ოთხებად თანაღზევებული სამებისა თანა, ეს ოთხობა, მეოთხე ოთხება ძველქართულში რაოდენობით და რიგობითი სახელები არაიშვიათად ერთიმეორეს ფარავს და ერთიმეორეს უიგივდება. ოთხებად თანაღზევებულობა თამარისა ნიშნავს მეოთხედ ყოფნას ყოვლადწმინდა სამების შემდეგ. ყოვლადწმინდა სამება, რა თქმა უნდა, აღრიცხვადი არ არის, მაგრამ ქმნილებასთან მიმართებით აღრაცხილება ის სახელთა ეკლესიის მამათა მიერ მითითებულია, იმიტომ ჩვენ ვიცით მამა, ძე და სულიწმინდა სამი თვითდგომი ჰიპოსტასი და ყოვლადწმინდა სამების შემდგომი წმინდანნი ერთიანად და მთლიანად, რომლებიც თანამეუფენი არიან, ამ თანაზე ვამახვილებთ ყურადღებას, თვითონ მაცხოვარმა თანამეუფებად განაჩინა წმინდანნი, ისინი ყველანი არიან მეოთხენი. ამის აი ამგვარი აზრის დამკვიდრება მომდინარეობს იქიდან და ეკლესიის მამათა კომენტარებიდან, რომ უფალი, რომელიც მესამე დღეს აღდგა საეკლესიო მართლმადიდებლური სწავლებით, ეს დოგმატური სწავლება
აი ამ მესამე დღეს ადგომით ყოლა წმინდა სამების განმაცხადებელია. მესამე დღეს ადგომას მრავალ სხვა შინაარსთან ერთად ერთ-ერთი დოგმატური შინაარსი ისეც აქვს, რომ აქვს რომ მან განაცხადა ყოლა წმინდა სამება. ხოლო ლაზარე, რომელიც მეოთხე დღეს ადგას, სიმბოლოა ყოლა იმ წმინდანისა, რომლებიც მეოთხენი არიან ყოლა წმინდა სამების გარშემო. ლაზარი არის სიმბოლო სამებისა თანა აღზევებულთა, თანა მეუფეთა, თანა წმინდანთა, რომლებიც მეოთხე დღეს აღდგომილნი არიან, მეოთხე დღის მკვიდრნი არიან, მეოთხენი არიან და როგორც ძველი აღთქმის ერთ-ერთი მეოთხე სიმბოლოა სიწმინდის. აი ამგვარ თანა მეუფეთა აღნიშნული გახლავთ და აქ ჩვენ მქონდა ერთი ციტატა ამოწერილი მეოთხეობასთან დაკავშირებით, თუ როგორაა ეს მეოთხე ჯერ ლაზარესთან დაკავშირებით, მაგალითად ძალიან საყურადღებო სწავლება აქვს წმინდა იოანე ოქროპირის. უფალი ერთი მხრივ დაპირების სამებრ მესამე დღეს აღდგა, ის კი ლაზარე. მეორე მხრივ მეოთხე აღდგება, დღე აღარაა გამოტოვებული, რომ მეოთხეა ყველა ვინც სიწმინდით აღდგება, რადგან სხვა არის მონა და სხვა უფალი. ჩვენ ეს რომ არ დაერთო იოანე ოქროპირის რომ სხვა არის მონა, აქაც ლაზარეს მეოთხე რახანა შეგვეძლო მეოთხე ჰიპოსტასები. პირიქით, მეოთხეობა ნიშნავს ქმნილობას, მონობას, მეუფე წიაღშია და მის გარშემო ვინც არიან ყველა ბუნებითად მონა, მადლით იმ ყოვლადწმიდა სამებისგანვე თანამეუფეება დაღზევებული და არა ბუნებითი ღმერთი. მაგრამ ეს მეოთხეობა განსაკუთრებით მეფეებთან დაკავშირებით პირდაპირ გადმოცემული ფრაზაში, მეფეთა მეოთხე წიგში, სადაც ახალქართულად თუ ვიტყვით, ასეთი ფრაზაა: ძენი მეოთხენი უფლისადმე მიმართვა, დაგისხდებიან ისრაელის ტახტზე. ოშკურ ბიბლიაში ეს ასეა თარგმნილი: ნაშობნი შენნი მეოთხედ დასხდნენ საღდარსა. აი ეს მეოთხე და ოთხი რომ ერთი მეორეს უდრის, სხვა რედაქციაში იგივე მუხლიასია: ძენი ოთხნი, ოთხნი ოთხს კი არ ნიშნავს, მეოთხეს ნიშნავს აქაც. ძენი ოთხნი დასხდნენ შენნი საღდარსა ზედა ისრაელისასა. ეს განმარტებული ეკლესიის მაებთან, ამ შეიძლება თვითონ ძველი ათმისეული ისტორიული კონტექსტი სრულიად სხვა გაგება ქონდეს, მაგრამ საეკლესიო საღვთისმეტყველო ტრადიციაში აქ სწორედ ის აზრია, რომ თანამსუფეველნი, თანამეუფენი, ვინც იქნებიან მეფენი, მართმაედებელი მეფენი, ღვთისგანვე არიან აღზევებულნი მეოთხეებად და მეოთხეობა არის სასუფევლის მკვიდრ წმინდანთა ზოგადი გამამთლიანებელი სიმბოლო. ამიტომაა რომ სწორედ მეოთხეობა გამოიყენება თამარისადმი და არა რომელიმე სხვა რიცხვი და სწორედ თამართან დაკავშირებით იგივე შეგვიძლია ვთქვათ, რაც ლაზარესთან დაკავშირებით იოანე ოქროპირისგანაა ნათქვამი, რომ თამარი მეოთხეა სწორედ იმიტომ, რომ სხვა უფალი, ანუ ყოვლადწმინდა სამება და სხვა თამარი როგორც მეოთხე. აქ უფრო აი ეს ავტორი ეყრდნობა ეს ოთხებას, მაგრამ ის ძეგლში, სადაც ეს ოთხება წერია, აშკარად განიხილავს თამარ მეფეს და ლაშა გიორგის როგორც ადამიანს ისე უყურებს ის ისტორიული ისტორია. რა თქმა უნდა, მე სხვათაშორის ეს ისტორიანი და აზმანი საკმარისია, თუნდაც ზერელეთ, მაგრამ გულით გადავიკითხოთ, რომ ნახავთ, რომ იქ თამარი გამოყვანილია ჩვეულებრივ ადამიანად, რომელიც ღვთისშეწევნას ელოდება. მაგალითად, ძალიან შთამბეჭდავი ადგილია და ძალიან ცოცხლად აღწერილი თამარი, როდესაც მშობიარობს. თელი ერი ელოდება დიდშიშია, რამე არ მოუვიდეს და ბოლოს დიდი დღესასწაული გამართება და რა დღესასწაულობენ? მშვიდობით დარჩომასა თამარის, ანუ მშობიარობა და ძის გაჩენა, რომ უმტკივნეულო ჩატარდა და შეიძლება ბუნებით ღმერთზე ღელავდეს ხალხი, რომ ის გადარჩება თუ არა და ანუ თვითონ ისტორიაში და აზმაში და ამაზე ზედმეტიცაა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ლაპარაკი, მკვეთრად ვლინდება, რომ თამარი არის ადამიანის სათნო, ადამიანი ღვთის მიმადლებული, ღვთის მადლით აღსილი და რა თქმა უნდა, როგორც მეფე და ხელმწიფე მიმსგავსებული უფალს, იმიტომ რომ ყველა ღირსეული ხელმწიფე და საერთოდ მეუფება ამ ქვეყნიური მსგავსებაა ზეციური მეუფებისა და სამომავლოდ სასუფეველში მეოთხეთა შორის, ანუ მაცხოვრის თანამეუფეებთან, ისიც რა თქმა უნდა ადგილს დაიკავებს. მაგრამ რაც შეეხება თანასო, აი მისწორებული სამებისა, სწორი ძის ანქთისა ილაშაზე, ეს ტერმინი სწორობა საეკლესიო ტრადიციაში საკმაოდ ხშირად გამოიყენება. ისოს ასეთი ტერმინია ბერძნულად და ჩვეულებრივ ყველგან ეკლესიის მამებთან, როცა ქმნილებისადმი ეს ტერმინი გამოყენებული, მასში იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ მსგავსების შინაარსი, რომ ამაზე მეტი აღმატებული რა უნდა იყოს ტერმინი ღვთისწორი, ისოთეოს, ისოთეიზმი ცალკეც განიხილება მკვლევართაგან, როგორც ტერმინში გამოხატული მოძღვრება, თუ როგორ განიღმრთო ადამიანი. რა თქმა უნდა, ბუნებით ღმერთთან, ბუნებით ღმერთთობითვე მიმსგავსება, ეს ყოლა წარმოუდგენელია, ბუნებით ღმერთი ერთი შეიძლება იყოს და მას შეიძლება მიემსგავსოს ადამიანი, რასაც სწორეს აი ეს ტერმინი ღვთისწორობა ეწოდება. გრიგოლოსელი ახსენე თქვენ, გრიგოლოსას აქვს სწორედ ეს გამოხატული ეს აზრი, რომ როდესაც ადამიანი შეიქმნა ღვთისგან, ყველა ადამიანი, აქ არა ადამიანი, მოგესალმებით, შეიქმნა ამ ქვეყნისა და ხილული სოფლის მეუფედ და
გამოარჩევს მას ამ ქნილებითი სხვადასხვა სახეობისგან, სწორედ ის თვისება, რაც საღვთო თვისება, კერძოდ თვითუფლებრიობა, ანუ თავისუფალი არჩევანისა და მოაზროვნეობის თვისება. აი ამ თავისუფალ არჩევანზე გრიგონოსელი ერთგან მკვეთრ აქცენტს აკეთებს და აი ასეთ რამეს გვეუბნება. ეს არის ის თვისება, რაც არის ღვთისწორი პატივი ადამიანისადმი მიცემული, რადგანაც ღვთისწორია თვითუფლებრიობა. ანუ ღვთისწორი, ღვთისთანაბარი პატივია და ეს მიეცა სწორედ ადამიანს. აი თქვენ იმპერატორები და მეფენი ახსენეთ. იგივე კონსტანტინე ცნობილი მეშვიდე პორფინოგენეტი თავის ნაშრომში სათნოებათა და ნაკლოვანებათა შესახებ პირდაპირ ამბობს ერთ-ერთი სტრატეგის დაღუპასთან დაკავშირებით, რომ მან ცხოვრებისეული კატასტროფის დროს, თუმც უაზრო ხვედრი განეკუთვნა, მაგრამ სანაცვლოდ აღსრულების შემდეგ, როგორც რამ საღვთო განგებით, ღვთისწორ პატივთა მიმღები გახდა. ღვთისწორი, თუ პირდაპირ გავიგეთ, ღვთისთანაბარია, მეტი არაფერი. გახდა ეს სტრატეგია ბუნებითი ღმერთი, თითქოს ამას გიკარნახებს, თუ აი ამ მოსაზრებებს გავყევით ჩვენ და ასევე პროკოფი ხაზელი იუსტინიანე იმპერატორის შესახებ ამბობს. საქმეთა სიდიდის შესაბამისად განუკუთვნებდნენ მეფეს ღვთისწორ პატივს. ყველგან აქ ბერძნულში არის ისოთეოსი, ანუ თანასწორი ღვთისა. სხვათაშორის ამ ტერმინს იყენებს წმინდა ანტონ დიდის თავის სათნოებათმოყვარეობაში, თავის ნაშრომში, რომელიც სათნოებათმოყვარეობაში შედის, სხვათაშორის ეს ნაშრომი ჩვენ ცოტა ხნის წინ თარგმნით ქართულად და ძირითად ტექსტში იქ ღვთის მსგავსი ჩავწერეთ. თუმცა კომენტარში გვაქვს ზუსტად როგორცა ორიგინალში, ორიგინალში წმინდანებთან დაკავშირებით პირდაპირ ანათქვამ, რომ ისინი ღვთისწორნი ხდებიან სიწმინდით. ანუ ღვთისწორი, ანუ ღვთისთანაბარი, ისოთეოი. მაგრამ ეს ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ ღვთისადმი მიმსგავსებას, მადლით განხტობას, ისე როგორც არსენ იყალთოელი დავით აღმაშენებელზე ამბობს, რომ შენ ხარ მოყვარე, ვითარცა ჩემი იესო და იმდენად გამოირჩევი სხვა მეფეთაგან, როგორც ჩემი იესო გამოირჩევა ღმერთთა შორის, ბუნებით ღმერთი, მადლით ღმერთქმნულთა შორის. ანუ თვითონ ტერმინი ღმერთი წოდება წმინდანებს და ყველგან იგულისხმება, რა თქმა უნდა, ამ დადგეს ღმერთი შორის ღმერთთან მართალი ბრძანდებით და იქაც ეს იგულისხმება, ბუნებითი ღმერთი დადგება მადლით ღმერთქმნულთა, ანუ განღვთობილთა, ანუ წმინდანთა შორის და არა თვითონ ეს ტერმინი ღმერთქმნას, ან განღვთობას პირდაპირ გაგებით ღმერთად ქცევაზე, თუ ასე გავიგეთ, მაშინ ყველა ბუნებითი ღმერთი გამხდარა. და ცხადი აშკარაა, რომ იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ მიმსგავსება ღვთისადმი მადლით საღვთო ნეტარებასთან ზიარება, სასუფევლისეული თანამეუფების დამკვიდრება, რაც ღვთისწყალობა და არა ამ პირთა ბუნებითი რამ მდგომარეობა. რაც შეეხება იმას, რომ თამარი წოდებულია დანათნა მამის ძედ, თამარიაში პირდაპირაა თქმული, ის ნათლად არის მამის ძედ არის. კვლავ აღნიშნავთ, თუ მამის ძეა თამარი, მაშინ სულიწმიდა როგორ ღა, მამის ძე არის მხოლოდ ძეღმერთი. მაგრამ ეს მამის ძეობაც ასევე წმინდანთა ხვედრია, მაგალითად აი ასეთი ციტატა უარესად მნიშვნელოვანი ათანასე ალექსანდრიელისა: ძეღმერთია უმალკი მან მამის ძედ ყოჩვენ და ღმერთქმნა მან ადამიანები. ხლა რა შეიძლება ამაზე დაფიქრო, მამის ძედ გავხვდა და უფალმა დაგვაგო ჩვენ მამასთან, დაგვაგო ძველქართული ტერმინია, შეგვარიგა მამასთან, დასაბამში ძენი ღვთისანი რო ვიყავი და ცოდვამ დაგვაკარგვინა ეს პატივი, ძეღმერთის განკაცებამ, ბუნებითი ძის განკაცებამ, მადლით ძეობა და შესაბამისად მადლით ღმერთობას დაგვიბრუნა და კვლავ მამის ძენი ვართ. ასე რომ გამოთქმა მამის ძედ არის თამარისანი აბსოლუტურად ჩვეულებრივი საეკლესიო გამონათქვამია, რაც განკუთვნილია უკლებლივ ყველა წმინდანისადმი და რა ჩვენ მოგვეგოდა განგვეკუთვნა, როდესაც განკაცდა ბუნებითი ძე. ეს ციტატები კიდევ მრავალი ახლა ჩვენ ხადია ყველას ვერ შევეხებით, ადასტურებს სრულიად მკაფიოდ და აბსოლუტური უეჭველობით იმას, რომ ღვთისწორობა, მისწორებულობა, მეოთხეობა, მამის ძეობა, ღვთისძეობა, ღმერთობა, ეს ყველაფერი გახლავთ პირობითი ტერმინები, უკლებლივ ყველა მათგანში იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ მადლისმიერი განწმენდილობა და განღვთობილობა ადამიანისა და ამგვარი ადამიანთა კრებული დაივანებს და დაიკარვებს ცათა სასუფეველს, ხოლო ცათა სასუფეველში რომლებიც დამკვიდრდებიან, ისინი თანამეუფენი არიან მაცხოვრისა, სამების გარშემო მეოთხენი, მეოთხება დაღზევებული. ყველა მათგანზე შეგვიძლია ჩვენ ეს ტერმინი განვარცოთ და ისიც შემილია მკაფიოდ თქვა, რომ ეს არის მეოთხე თუ მესამე ჰიპოსტასობა, არის მხოლოდ მკვლევართაგან შემოდანილი. თვითონ ტერმინი ჰიპოსტასი საერთოდ არ იხსენება არც
მეოთხეობაში, არც ისტორიაში და ასმანში, არც მამისძეობაში, თამარიანში, ეს მხოლოდ კვლევარებმა დაუკავშირეს. მე-19 საუკუნის მიზნურსაც მოხდა მსგავსი დაკავშირება 20 საუკუნის დამდეგს, რომ თითქოს აქ ჰიპოსტასობაზე არავითარი ჰიპოსტასობა აქ ნახსენები არაა, რა თქმა უნდა, და სავსები ცხადი აზრი, ყველა წმინდანი იქნება მეოთხე, იქნება თანამეუფე მაცხოვრისა და არა ყველა წმინდა სამებასთან მეოთხე ჰიპოსტასი. ბატონო ედიშერ, ზემოთ ნახსენები ავტორები თავიანთ კონცეფციებს ეროვნული თვითდამკვიდრების, ეროვნული ექსკლუზივიზმის კონტექსტში აყალიბებენ. ისინი ფიქრობდნენ, რომ ასეთი შეხედულებები ეხმარებოდა ქართველებს ჯერ თავი დაეცვათ, ჯერ ბიზანტიური გავლენისაგან, ხოლო შემდეგ პოლიტიკური ისლამის გავლენისაგან. ასეთი იდეოლოგიის აუცილებლობის საბუთად მათ მოჰყავთ სომხების, რუსების, გერმანელების, ებრაელების ნაციონალური მესიანიზმის მაგალითები. ერთ-ერთი ავტორი იქამდეც კი მიდის, რომ ამტკიცებს თითქოს თამარ მეფე პერსონიფიკაცია იყოს ქართველების განსაკუთრებული სოტეროლოგიური მისიისა, რომელსაც ის ისაიან დავითიან მაგრატოვანთა მისიას უწოდებს. ბატონო ედიშერ, იქნებ აგეხსნა ჩვენი მაყურებლებისათვის, რა განსხვავებაა ნაციონალურ მესიანისა და იმ ეროვნულ მისიას შორის, რომელიც ყველა ხალხს და მათ შორის ქართველებსაც აკისრია. გულისხმობს თუ არა ერისათვის განსაკუთრებული მისია აუცილებლად ეროვნულ ექსკლუზივის ან ღვთაებრივ ფავორიტის, რომელიც აშკარად იკითხება ამ ავტორთა ნაწერებში. გასაგებია, თქვენი შეკითხვა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს საკითხიც ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ აზრად ჩამოყალიბებულ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, სწავლებას ეხება. უკვე სწავლებათა ჩვენში შესიზღორცებული გარკვეულ პირთაგან, რომლებისთვისაც არავითარი საეკლესიო სარწმუნოებრივი ცხოვრება, საეკლესიო ღვთისმეტყველება არ ფასობს, თუ პრიმატულობა არ აქვს შენარჩუნებული ეროვნულს, და არის ასეთი შეცვლა მდგომარეობის, რომ არათუ ქრისტიანობა მიიჩნევა ჩვენი ეროვნული სხეულის ცხოველმყოფლად, არამედ ეროვნული სხეული მიიჩნევა ქრისტიანული სულის ცხოველმყოფლად. ჩვენ ყოველთვის უნდა ვაცნობიერებდეთ, რომ სარწმუნოება ზოგადად არის სიმბოლურად ის, რაც სული ადამიანში, ხოლო პიროვნება, რომელიც ამ სარწმუნოებას დაიტევს და პიროვნება ზოგადად ერადად შეიძლება ითქვას და პიროვნებათა კრებულია ერი, ის არის ყოველთვის სხეული, ჭურჭელი, რომელიც აღივსება ამ სარწმუნოები და სარწმუნოების მადლით. ზოგადად ცნობილია, რომ ადამიანი არის სულიწმინდის ჭურჭელი, ერი უნდა გახდეს სულიწმინდის ჭურჭელი, შეიძლება ვერ იყოს, მაგრამ კაცობრიობა უნდა შემზადდეს სულიწმინდის ჭურჭლად. სარწმუნოებამ, ჭეშმარიტმა მადლმა მასში დაივანოს და ეს მადლი განაგრძობს და ცხოველყოფს მას. მაგრამ როცა პიროკუ ამბობდა სამწუხაროდ ეს მე-19 საუკუნის შუა წლებში და მეორე ნახევარში ცალკეულ მოღვაწეებთან ძალიან მკვეთრადა ხაზგასმული, მაგალითად ასეთი რამ, რომ ქრისტიანობა მკვდარი იყო ჩვენთან და ეროვნულმა იდეოლოგიამ გააცოცხლა ის, და ანუ ეროვნულობა მიიჩნევა ქრისტიანული სარწმუნოების გამაცოცხლებლად და არა პირიქით, რაც არის აბსოლუტური ეროვნული რაღაც კომპონენტია, რელიგია ერთ-ერთი, ანუ რელიგია აღიქმება ერთ-ერთ ეროვნულ დაწესებულებად, რომელმაც სხვა ანალოგიურ რაღაც შემაწევნელ და ავიღოთ რა ასეთი სიმბოლოც ბურჯებთან ერთად, ის ჭერი უნდა შეამაგროს, რასაც ეროვნულობა ეწოდება, უნდა გადაარჩინოს შენობა ეროვნული და ერთ-ერთი სვეტი ამ შენობისა ეკლესიასაც აქვს განკუთვნილი. სინამდვილეში, საეკლესიო ტრადიციაში, არა მხოლოდ ქართულ სინამდვილესთან მიმართებით და თვითონ საქართველოს საეკლესიო ისტორიაში ყოველთვის, ყოველ ჟამს განიხილებოდა ჩვენი ეროვნული ცხოველყოფა სწორედ ქრისტიანული სარწმუნოების შემოსვლით. როდესაც წმინდა გიორგი მთაწმინდელი ამბობს, რომ მოციქულთაგან მივიღეთ ჩვენ სარწმუნოება და ერთგზის რომ მივიღეთ, არასოდეს არ გადაგვიხვევიაო და შევინარჩუნებთ თუ ღმერთსა უნდეს, ცხადია იმას გულისხმობს, რომ ეს სარწმუნოება გახდა ჩვენი ცხოველმყოფელი. ჩვენ რაც არ უნდა დღეს ასე ვთქვათ მითიური წარმოდგენები გქონდეს წარმართულ საქართველოზე, ქართლის ცხოვრებიდან შესანიშნავად ხედავთ თუ რა ყოფაში ვიყავით მაშინ. და ეს შუა საუკუნეებრივი მოგვიანო, ეს უდიდესი უზარმაზარი კულტურა, რაც ქართველმა ერმა შექმნა, ეს აბსოლუტურად ყოვლითურად გახლავთ იმ ცხოველმყოფელი მადლის შედეგი, რაც ქრისტიანულმა სარწმუნოებმა ჩვენ ერში მოიტანა და დაასაძიკლა. თვითონ ქართული ენაც სამეთყელო ბაზისიც ყოვლითურად გარდაქმნილია, გაღვთიურებულია და დამტევნელობითი საზღვრები აქვს უაღრესად გაფართოებული აი ამ დიდი მადლის წყალობით. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ეს სამცხოვრო ჩემოსული არა მხოლოდ ერში, ბერშიც კი ძალიან ფეხმოგიდებულია, თქვათ ასეთი ფორმულირება, რომელიც მე პირადად მომისმენია და ჩემთვის ძალიან შემაშფოთებელია, რომ ეკლესია ესა ეროვნული სხეული.
მაშინ როცა ჩვენ ვიცით რომ ეკლესიასა მაცხოვრის სხეული და ერომნება მაშინ ხდება ცხოველყოფილი ამ სხეულს რომ შეუერთდება და მისი ერთ-ერთი ნაწილი გახდება და ამით ფასობს და ამით იძენს მნიშვნელობას უკლებლივ ყველაფერი. ეროვნულობა იმდენადვეა მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენთვის ჩვენი სხეული მნიშვნელოვანია და სწორედ საეკლესიო სწავლებამ ჩამოაყალიბა ეს მოძღვრება, რომ ჩვენ ადამიანს სხეული ყოველთვისა სხეულით შეიქმნა, სხეული დაეცა, იყრება და ეს სული სიკვდილიჟამზე ეს არაბუნებრივი მდგომარეობა, მაგრამ კვლავ შეერთება და მარადიულადაა სულისა და სხეულის ერთობა. ანუ სხეულის მნიშვნელობა არასოდეს არ უქმდება, ეროვნულობის მნიშვნელობა არასოდეს არ უქმდება, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ეროვნულობის ჭეშმარიტი მნიშვნელობა როდის იჩენს თავს, როდესაც ის სულით გახვთიურდება. და საკმარისია რომ იმ სულს მოაგდეს, ის არის მკვდარი სხეული და რაც არ უნდა ჩვენ ჰალუცინაციურად, რაღაცა მეტაფორულად, მხატვრულად, ზმანებითად აი ამ მკვდარ სხეულს შელამაზება, ამ მკვდარი სხეულის შელამაზება მოახდინოთ, ის მკვდარია. საკმარისია შთაებეროს, როგორც პირველად ადამიანს უფლისგან სული შთაებერა და ეს სული წმინდის მადლი შთაბერვაა და განმაცხოველებელი, აი ამ შთაბერილობით გახდა ადამი, რომელიც ამ სულის გარეშე მკვდარი იქნებოდა, გახდა ის სულად ცხოველად, იქვე წერია. და თუ ჩვენ ჩვენი ეროვნულობა, ქართველობა, ჩვენი სახელმწიფოება სულად ცხოველად გვინდა რომ ეგოს და იყოს, აი ეს შთაბერილობა მას უნდა ჰქონდეს მარადის და ამ შთაბერილობას არ უნდა მოაგდოს. ესე ბატონატიშე, ეხა ეს ქრისტიანობა სულაც არ გამორიცხავს, რომ ერთგულ ერთს გამორჩეული მისია ქონდეს, როგორც ქონდა მაგალითად ებრაელ ხალხს ან ბერძნებს. უბრალოდ აი ამ ავტორებთან აშკარად შეიმჩნევა, წინ დაყენებული აქვს რაღაც ეროვნული მიზანი და რომ მიაღწიონ, ამას ჭირდება ღვთაებრივი პერსონაჟები. ასე ხომ არა, მე მგონი თვითონ ის ეროვნული მიზანი მათგან გაცნობიერებული არა. ანუ ეს ეროვნული მიზანი მთავრდება ამ ქვეყნიური ცრუპატრიოტული პატივმოყვარეობითი განცდით, რომ სხვაერებს როგორ აჯობოს, სხვის სხვაზე უფრო უმჯობესი აღმატებული. მე მახსოვს ერთი ასეთი გამონათქვამი, ერთ-ერთი შეკრება იყო ადრე 80-იან წლებში, სასულიერო პირებიც ესწრებოდნენ და ერთ-ერთმა და იქ დაისვა სწორედ ეს საკითხი, ქართველი ერი და ამპარტავნება. რამდენიმე ამბობდა რომ ჩვენ არ შეგვიძლია ჩვენი ერი წარმოვიდგინოთ მნიშვნელოვანი მისიის მქონე, მაგრამ სხვა ერებთან თანაბარი, არა დაბადებითვე და ბუნებითად აღმატებული სხვა ერებზე, შენ უნდა გამოგარჩიო საქმემ და არა იმის ფსევდო რწმენა რომ შენ დაბადებითვე ხარ. სხვა ეს არ არის ავატყოფური რაღაცა ბოდვითი იდეებით შეპყრობილობა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს საკითხი მაშინ დაისვა და ზოგმა ასე თქვა. იქ გამოვიდა ერთ-ერთი პიროვნება და ასეთი რამ თქვა რომ ჩვენ რომ გამორჩეული ერი ვართ, ამაზე ლაპარაკი არ შეიძლება, ეს ნამდვილად ასეა. ჩვენ იმაზე ვიფიქროთ, გამორჩეული რო ვართ ბუნებითად, ეს ამპარტავნებაში რო არ გადავიდეს, რა უნდა გავაკეთოთ? მაშინ როცა ეს თუ ამას იფიქრებ, ამას ვერაფერი აღარ უშველის, ეს ისეთი ამპარტავნება და ამპარტავნება ყველაფრის სამწმენდელია. საერთოდ საკმარისია ეს აზრი დაუშვა რომ შენ ბუნებითად სხვა ერზე გამორჩეულ ხარ, არა თუ ამპარტავა აღარც ქრისტიანი ხარ, იმიტომ რომ შენ შენს მდგომარეობას განასხვავებს ვისგან, მაშინ როცა კაცობრიობა მოდის ერთი წინამშობლისგან, მშობელ საერთო მშობლები ყავს და უკლებლი ყველა ტომი, უკლებლი ყველა ადამიანი თავისი წარმოშობით არის აბსოლუტურად თანაპატიოსანი, ერთღირსების მქონე და მხოლოდ საქმე, სათნოებითი მოღვაწეობა თუ გამოარჩევს იმეს და იყო საქართველოს ისტორიაში ეპოქები, როდესაც ჩვენმა საქმემ იმდენად გამოგვარჩია, რომ ზუსტად აი ამ თამარიანის ეპოქაში მე-12 საუკუნეში ახალ რომად მიწ გელათი წოდებულია, ახალო რომო შენთვის თქვეს რომო იქმნა უმჯობეს სხვათა ყოველთა. ის კი არა დაბადებიდან ხარ ასეთი, საქმემ გამოგარჩია და მართლაც იყო მაშინ ასეთი გამოჩინებულობა. თუ დღესაც საქმით გამოვირჩევით, ყოველგვარი გამწყინებულობა იქნება ერისა სულიერი კუთხით, მაგრამ აი ამგვარი აზრი პირიქი დამბუპველობა, დაბნელებულობა, თვითონ ეროვნულობის აბსოლუტ ვერ გაგებაა და გზეს არის უეჭველი გზა წარწმენისკენ. ცხონება ერთადერთი იქეთკენა, თუ ჩვენ ეროვნულობას იმ ცხონებულობის სულთან დავაკავშირებთ, რამაც უნდა ცხოველხოს ეროვნება და ეროვნული სხეული. ბატონო ედიშერ, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. დიახ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. ეს ნამდვილად აქტუალური თემაა და არა მარტო ქართველებთან, სხვა ერებშიც ხდება ასეთი მესიანური ელემენტები. მაგრივაცაბა ჩვენ გამორჩეულ ჩვენ გვგონია რომ მარტო ჩვენ გვაქვს ასეთი რჩეულობითი იდეები და ბერძნებშიც არის ეს. მე თვითონ თავის დროზე გამოვაქვეყნე კიდეც ერთ-ერთი მითითება პირდაპირ რომ აი ჩვენ ამ რჩეულობას სხვებს როგორ გადავცემდეთ, ანდა თავი შემოიზღუდოთ და მარტო ჩვენ ვიყოთ რჩეული და ელიტარული და სხვა. სხვა ერ ებრაელებზე თქვენ მოგიხსენებთ და სომხები და ასე შემდეგ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლდათ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პატროლოგიისა და დოგმატიკის კათედრის გამგე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ბატონი ედიშერ ჭელიძე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.